შენ დავალება აქ რა არის? მოცემული გვაქვს მაგალითები. და შენ თითებზე უნდა დაიანგარიშო და რომელი, აი მაგალითად 6 მივუმატოთ 2 არის 8 და გაფერადებულია. ეხლა დაიანგარიშე ეს თითებზე და აქ ის ციფრი გააფერადე, რომელსაც პასუხით მიიღებ. აბა წაიკითხე მაგალითი. მაგალითი წაიკითხე. 6 მივუმატოთ 2. ეს არის გაკეთებული კვე და 8 არის. აბა მეორე მაგალითი. 1 მივუმატოთ 4. ხო, აბა მიდი. 5? ხო, თუ გინდა აი ამ ხაზზე, თუ გინდა გააფერადე, თუ გინდა ხაზი გადაუსვე. კი ბატონო. საკმარისია. ოჩა, აბა მეორე მაგალითი, მესამე მაგალითი. 4 4-ს მივუმატოთ 3. აიღე თითები. აჰა. 6. აბა ყურადღებით და 4 თითი და 3 თითი. ყოჩა, სწორია. აბა მიდი. არ მანდარა დედიკო, აი ამ მაგალითის გასწრე. სერო. აი 4-ს მივუმატოთ 3 და აქ იპოვა 7-იანი. აი 6 სხვა მაგალითის არის და. ხო, მიდი გააფერადე. ხაზი გავუსვო. გაუსვი ხაზი რომ? აი გადაუსვი x რო წერ ხოლმე და. აი მასე, ხო? ყოჩა. შემდეგი მაგალითი. ეს 2-ს აი ეს ხო ეხლა არის. 2-ს მივუმატოთ 2. ხო, აიღე თითები. რამდენია? 4. 4. მოძებნე აი ამის გასწრევდე და გადაუსვი, გადახაზე. აი ეგ. x კი არა. ხო. ის 9 არის. აჰა. 9 რატომ უნდა დავხატო? უბრალოდ რა ეს ციფრი ამოვარჩიეთ, რომ ეს არის პასუხი. შემდეგი. 9-ს მივუმატოთ 1. აბა მიდი. რამდენია? ზეპირად ხო არ იცი? მიდი. 9. 9 თითი ხო არ მაქვს. 10 თითი გაქვს. 10. ხო, მიდი აბა 9 თითი აიღე. ეგ არის 5. აქეთ 4. 4. ხო, ეგ 9. გაშალე ის თითი, აი 9 თითი. მივუმატოთ 1-იო და? 1. არა, ეს 9 თითი ხო გაშალე 9 თითი? ეხლა 1 თითი მივუმატე, აი ეს. რამდენი მიიღე? 10. 10. აი აქ მოძებნე ეხლა 10. აჰა. არა. მე ვიცი აქ პატარა ეს დავხატავ. კი ბატონო, შენ როგორც გინდა. ოი. მე დიდი მომაფიქრდა. აღნიშნა?